გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე მქვია დავით ფუხვა და დღეს უნდა განახოთ აი ჩემი ფულის კოლექცია, ახლა ახლები მაქვს და გაჩვენებთ. აბა დავიწყოთ. აი ეს არის იტალიური 1000 ლირა. ძველია. აი 1990 წელია, 1990. და თქვენ მეკითხებით, დათო, საიდან იშოვე? ეს 1000 ლირა. მაჩუქენ, აი, მაჩუქენ კი არა. უბრალოდ ვიყიდე რა. კაი, შემდეგი. ყუთში ჩავდო და კაი, ტირა მაქვს. ტირა მაქვს. აი, ასეთი მონეტა მაქვს. ხო გახსოვთ აი რომ სპილენძის მონეტებზე რო ვიღებდი. აი ესაა ჩემი ახლები, აი. ეს მომწონს ყველაზე მეტად. მადრიდის ატლეტიკოსაც გამოაგდებს. ხო კარგი, ხო რეალის ფანებო დაწყლარდით, კარგი, არ მაქვს პრობლემა. შემდეგ ეს მაქვს კიდე. მადრიდის რეალს გამოაგდებს. ესა უკანა მხარე. რა იყო? შემდეგ მერვედფინალზე მეტი ეს მაქვს ასეთი. თან 10 კაცით რატომ არ ოპასებენ და რა ვიცი, აბა გადავეჭვი იმით იმას ბარსელონამ მერვედფინალში მოიგო. რვა ნომერი არსად არაა და ალისონის არ იყო ბარსას. უნდა დავილოდო ეხლა თუ გამოვა. ესე ასეთია და მეტი მაცავ ასე ჩავდო ჩავდო. მოწიე ძმაო, ეგ კი არა, ჩემპიონთა ლიგის თასს რო აიღეს. და მეტი ის გადააკეთე ჩილიმად. მეტი ის ახალი გასცამ ვნახულობ ვნახულობ. ნახე აი. ასეთი მაქვს კიდე. მეტი აი ტფილისის მონეტა. უ ქართული თეთრი. ჩუე. ჩ უ ე წერია. და კიდე ქვევით არ ვიცი რა წერია. ხო ხედავთ აი. არ ვიცი რა წერია, ვერ ვხედავ და. კაი აბა დაგემშვიდობებით. კაი აბა დაგემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ რომ გამომიწერათ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, არ დაგავიწყდეთ რომ დამილაიქოთ. კაი აბა დაგემშვიდობებით, აბა კარგად!